მოგესალმებით, ვინმასაც უთენ მაყურებლებო. თქვენ უყურებთ მომავლის ხმას, მე მისი წამყვანი ბექაწულაიავა. დღეს გადაცემაში სტუმრად ყავს არაჩვეულებრივი ანსამბლი გუმბათი, ასევე ანსამბლის ხელმძღვანელი ქალბატონი სოფია ქირია, რომელიც არის არაჩვეულებრივი ადამიანი, ანსამბლ გორდელას სოლისტი, ანსამბლ გუმბათის წევრი, უმამაზესი და უმშვენიერესი თამთამოდებაძე და ასევე ვაშკაცური და უხ გიორგი სურმავა, ანსამბლის წევრი ასევე. მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ძალიან მიხარია დღეს ჩემთან ხართ სულად, ქალბატონო სოფო, პირველ დავიწყოთ როგორ ახართ? კარგად, თავად? არაჩვეულებრივად, როგორც თქვენ. კარგად, კარგად უნდა. გიორგი, შენ კი რა ხდება თამთა? აბა დავიწყოთ, მოდი, ჯერტხმენობა მოვიჩინოთ, ჯერტხმენობა და თამთასგან დავიწყოთ. თამთა, როგორ ახარ? აბა შენ მითხარი რა შე? მადლობა, კარგად მუშაობ. თქვენ როგორ ხართ? ძალიან კარგი. ჩვენ ძალიან მიშავს. ესე ვარ, ნელ-ნელა და გიორგი შენ კი რა ხდება? მიწევი ჩემო კარგო. ყველაფერი ძალიან კარგად. ემზადება გამოცდების. ა და ამავდროულად დაგვაჩიც გუმბათით მიმდინარეობს მუშაობა აქტიური. ძალიან კარგი, მე ვიცი რომ ძალიან დიდი ხანია თქვენ მოდიხართ და მოდი დავიწყოთ სოფო ეხა საიდან როგორ ანაირად აქამდე როგორ მოხვედით, როგორ მოდით აქამდე დავიწყოთ ეს. აი როგორ მოვედით აქამდე? დავიწყოთ პირველი რა იყო, როგორ იყო? პირველი ის იყო რომ საერთოდ დავიწყე მოსწავლეების მიღება. თავდაპირველად ამდენ მოსწავლეები ყველა ერთ-ერთი პირველი მოსწავლე შეიძლება ითქვას თამთა უძველესი. ძველი მოსწავლე არის თამთა. Ну, როგორც ანსამბლი, ისე ჩამოყალიბდით მე უფე ეფრემის კურთხევით, ლოცვა კურთხევით ჩამოყალიბდით სადღაც 2012 წელს, ხო, 2012 წელს, ანუ 3 წელია, მე-3 წელია, რაც ვარსებობ. როგორც ანსამბლი გუმბათი. თუმცა იქამდე ჩვენ რამოდენიმე ანსამბლის წევრი არის, რომელიც მოღვაწეობდით აისის სახელით, ანსამბლი აისის სახელით. Ну, ეხა ვარ თამთა. შეიძლება ანსამბლის შემდეგ ამ ძველი მინარე დარჩენილი გუმბათი. თამთა, ნინო, გიორგი, ну, მეორე მოსულები არიან ანა და ასე შემდეგ მოკლედ. შემდეგ წავიდეთ სხვანაირად ფერი მოღვაწეობა. ანსამბლის წევრები არის, ანუ რაოდენობა არის 10. 10 ნივართ. ვა, ისე რომ ადრე უფრო დავარიცხვანი ხავ, მაგრამ 10 მომდომებული და არაჩვეულებრივი ბავშვი დარჩა ანსამ გუმბათში. ასევე არ შემიძლია რომ აღნიშნოს არ მოვითხო ბატონი სოსოკიკვაძე, რომელიც არის თქვენი მეუღლე და ერთად ხელმძღვანელობთ ანსამს. ანსამ გუმბათს უკვე ერთად ხელმძღვანელობთ. სრული ესე ოჯახური იდილია. კი, ეხა შვილიც იწყებს უკვე თამარის. პატარა თამარი მოკითხო, პატარა თამარი ის ეს ყველაფერი. ეს და ძალიან კარგი და სასიამოვნოა, ესე იგი დიდი ერთი დიდი ოჯახი გვაქვს ანსამბლი გუმბათი. მე ვიცი რომ სტუდიაც გვაქვს. სტუდია ჯერ გვაქვს არა, მაგრამ სტუდია გუმბათზე. სტუდია გუმბათზე. სტუდია გუმბათი კი, რა თქმა უნდა, გვყავს. იქ არიან 20 ბავშვია, გოგო ბიჭები. თუმცა ძალიან ნიჭიერი ბავშვები არიან, უკვე კარგად ხარიან. ნუ სტუდია კი არა, ასაა. ეცემიან უკვე ჩვენს დიდებს, ხო? ძალიან კარგი. რაც ეხლა მინდა ესეთი კითხვა დაგისვა სოფო. აი, რა ის რამდენი წელია? 3 წელია, ესე იგი რაც ეს ხართ, ხო? ხო, როგორც ანსამბლი გუმბათი კი? აი, რა იყო ესეთი, ანუ ეს ძირითადად შეიცვალა ერთი იყო, მე მეორე წავიდე, რამგანაპირობა ბავშვები ხართ თქვენ ხართ ამასამში და რამგანაპირობა თქვენი აქ ყოფნა? ესე ამდენი ხანი ხართ, აი რას გძნობთ ანსამბლისგან, თითოეული ანსამბლის წევრისგან და როგორ აი მომიხევი თუნდაც ის რეპეტიციები როგორ მიმდინარეობს თქვენი, როგორი ოჯახური იდეალია გაქვთ, როგორ არის ის სოფოს აბრაზეთ ხოლმე ხანსაც უძავეს და მომიხევი სახალისო მუსიკის სიყვარული გაერთიანებს, გიყვარს ჩვენი საქმე და გვინდა რომ ბოლომდე გავყვეთ ამ საქმეს და ამ საქმეს. კი, კარგითაც მინიხართ, მე მინდა აღნიშნო და ძალიან არაჩვეულებრივები ხართ თქვენ ბავშვებო. თამთა, აი ხა. ხლამნე ხა მოდი. და შეხვათა შორის ამ თამთას კითხულს დავუსმოდი, მეც ვიყავი ანსამ გუმბათის წევრი ერთ დროს. და საკმაოდ ჩახედული ვარ საკმაოდ რა სახელმწიფოში და სამზარეულო. ანსამ გუმბათის სოლისტი იყავს გადაშენ. ხათა შორი და შიდა სამზარეულოში ჩახედული ვარ და ეხა ვიცი კიდე უშთხოვე საფოს ნერვებს ესე კიდე აბრაზეთ ხოლმე. საფოს უჯერებით მაგრამ ხანდახან მაინც აბრაზებით. მაგრამ ეხა განსაკუთრებით აბრაზებდა თავზე ასე. მე ყოველს სელფი ვიყავი. ან როგორ მიმდინარეობს ახლა თქვენ ან სადღაც რეპეტიციები სადღაც ვითარდება? უნივერსიტეტის პირველ კორპუსში ვითარდება, სადაც გორდელას რეპეტიციები ვითარდება, ეგ ვითარდება გუმბათის რეპეტიციაც. უნივერსიტეტ ჯავახიშვილის უნივერსიტეტის პირველ კორპუსში.
და რა ვიცი, აი შემოგვიდა და გამოვა. რეპეტიციები გაჩნია, რამდენიც გჭირდება, როგორც გწალია იმის მიხედვით. ძირითადად რამდენი კვირა შემდეგ. ზოგჯერ ისე ვიწყებთ ხოლმე, რომ საერთოდ ვერც უგრძნობთ იმ ისე საბაგაჟის დრო. კვირაში რამდენი დღეობთ? კვირაში ეხლა ამჟამად გვაქვს 2-3ჯერ, მაგრამ არის ხოლმე შემთხვევები, როცა ყოველ დღეც გვაქვს ხაბიტურიენტები არიან ბავშვები და ამიტომ ცოტა გვიჭირს. ყველაზე პატარა წევრი ჩვენი ანა დუნდუარი მაინც. ყველაზე მონდოები და ანაც დიდი ხანია. კი, ანაც დიდი ხანია, კი. და ყველაზე დიდი ამჟამად ვინ არის? მე გამოგაკლდით და ჩვენს ვერ ვინ დარჩა ყველაზე დიდი. ყველაზე დიდი მე ანი, ესე გამოდის. ხო, ესე. მე და ანი ვარ, კი უკვე. 19 წელს. გასათხოვარი სტუდენტები როგორი ხვაჭს. როგორ მახსოვს ჯარში რომ ვიყავი, ჯარის პროგრამით რომ რეპეტიციაზე მოვდიოდი ხო? ბავა. მაშინ იყო მონდომებული და ეხა და პირველი ახლა ესე იგი რეპერტუარი გაქვს ძალიან დიდი. კი, რა თქმა უნდა. პირველი სიმღერა, პირველი ნამუშევარი რაც ყოი ბავშვებთან ერთად, რაც ასამა გუმბათმა უკვე რაც პირველი შექმნით ეს აიყო. ყველას პირველი თქვენთვის. პირველი შექმნით მაშინ პატარები იყვნენ, აჭარული, რომელსაც ახლა სტუდია მღერის იმ აჭარულს. სტუდიის ბავშვები. ხო, სტუდიის ბავშვები, აი თამარი იწყებს ხოლმე, ჩემი თამარი. ხო. და ნუ ეგ აჭარული პოპული იყო პირველი, მაგრამ ნუ ხო, რა თქმა უნდა, პირველი, იმიტომ რომ ცოტა იოლიც იყო, ცოტა სახალიშოც იყო და ბავშვებს რო უფრო შეყვარებოდა თუნსი და მაგიტომ აჭარულით დაიწყეთ მხიარული სიმღერა. ესე იგი პირველი აჭარული იყო სახალიშო და პირველი კონცერტი რა თქმა უნდა თაი პირველი. პირველი კონცერტი მე როგორც მახსოვს, ზუსტად მახსოვს. ანსამ გუმბათს პირველი კონცერტი. კი, როგორც ანსამ გუმბათს ჩვენ გამოვედით არტგენზე თუ არ მახსოვს. სწორად მახსოვს, ხო? მე სამახსენე. ნუ გიყვარს ქალაქს. კი, აი არტგენზე გამოვედით პირველად, კი. პირველი კონცერტი იყო არტგენზე. აა, რაც შეეხება სოსოს. სოსო, ნახე, უფრო შენ უფრო ხარ ესე აკაპელები და ეს ვოკალის ხო, სოსო უფრო ინსტრუმენტები, ხო? როგორ გქონდა გადანაწილებული? კი, ნუ ეგრე გქონდა გადანაწილებული, მე უფრო მეტად ანუ ეს ხმას, ანუ ვოკალს ვმუშაობ თვითონ აკაპელა სიმღერებზე და საერთოდ სიმღერებზე ვმუშაობ. ინსტრუმენტებზეც ვმუშაობ, მაგრამ ნუ სოსო მეხმარება. როცა მე არ ძალიან მოგიხსენებათ გასტროლები, მაგრამ რაღაცა მაშინ უკვე სოსო უკვე მაშინ ხო, მაშინ. რაც მაინტერესებს, ხანუ, რა იყო პირველი კონცერტი იყო არტგენის, შემდეგ მოდიოდა კიდე სხვა რაღაცა და რეპერტუარში რამდენი სიმღერა დაგიკრუნდათ? ეხლა რო ვიცი რომ საკმაოდ ბევრი სოლო კონცერტები გქონდათ. ეხლა ვიგეთვით მე იმ დღეს ჩამოწერე სპეციალურად მაინტერესებდა მე თვითონაც, ალბათ რამოდენიმე აცნობა. ასე რომ ჩვენ იმის გარდა რომ რაღაცა რამოდენიმე გალობა გვაქვს, რაღაცა ნანები გვაკაკეთებული, მრავალჟამიერები გვაკაკეთებული, ინსტრუმენტალური ნომრები გვაკაკეთებული, სატრფიალო ნომრები, მეგრული, გურული, ყველა კუთხის სიმღერები გვაქვს გაკეთებული და რომ ჩამოვწერე საერთოდ რამდენი საკონცერტო მასალა სადღაც 35 სიმღერა არის მზად, რომელიც შეიძლება საკონცერტო ჩაატარო. თავისუფლად შეიძლება ორი სოლო კონცერტი ჩაატარო. ძალიან კარგი. და ეს მაგრამ არის კიდევ რაღაც სიმღერები, რაც ჯერჯერობით მუშავდება და ნახოთ. თქვენთვის არის ამ ისეთ გამორჩეული ამერიკი, აი რომელი გიხვას განსაკუთრებით ეს გამორჩეული სიმღერა შეიძლება მაგალითად აი ჩვენი რეპერტუარიდან. ხო. ჩვენ ღერი ვიცი გიორგი დოლზე უკრავს, ასევე ღერის კიდევაც. და აი შენ რომელი განსაკუთრებით რომელი მოგწონს ამ რეპერტუარიდან, რომელი სიმღერის შესრულება? ზოგადად ნანები მომწონს ძალიან, ანუ რაც მრავალხმიანია, თქონდა ინსტრუმენტებიც ძალიან კარგია და მრავალფეროვნებს ასე თქვა ჩვენს რეპერტუარს, მაგრამ მომწონს აი ეს ძველი ხალხური მუსიკები და ჩვენ დავიწყეთ სოფო ალბათ გახსოვს გაკეთება ჯანსუღ კახიძის ერთ-ერთი ნამუშევრის და ჩემთვის ხო ყველაზე საყვარელი ეს არის, კი შერეკინო. ძალიან კარგი. გიორგი, მე შე როგორც ვიცი უკრავდი ინსტრუმენტზე, დოლზე და დაიწყე სიმღერაც. ასე და ზოგორ მიხვდა, სოსო მიხვდა, ხო? ეს დასამი როცა იყო ერთ-ერთი სუფრაზე, როცა კეიპოპი მაშინ მიხვდა, რომ გიორგი სათი ხო ყოველდღე დავატრიალო გიორგი რომ იმენდა. ანუ თავდაპირველად მაგვიზნით ვიყავი ანსამბლში, რომ ანუ დასარტყამ ინსტრუმენტ ორიენტაცია ხანზე ყავდა და კარგად დასარტყამ ინსტრუმენტზე იყო, მაგრამ მერე ეს ავითვისე ესე თქვათ. შეუდგა სიმღერას. თან როგორ შეკვობს ხოლმე. აბა. იო. ჩემო მეგობრებო, ყველაფერი კარგია, მომწონს, გიფასებთ, მიყვარხართ და პატივს გცემთ დიდს და დიდს და უდიდეს. და რაც მინდა ანსამ გუმბათის სტუდიას თან დაკავშირებით ბავშვები, ჩვენ გვქავს და ასე შეუძლიათ ჩვენებს მოიყვანონ.
როგორი მონდომებულია. ყველა ინსტრუმენტს სწავლობს აბსოლუტურად. იქ დასარტყამია, ფანდურია, ჩონგურია, ბარის ფანდურია, კონტრაბასია, სალამურებია. მოკლედ ყველა ხალხი ინსტრუმენტს სწავლობს. რაც შეიძლება, კი. ეხლა მე მინდა სტუდიაში მოვიწვიებო ბავშვები და შეგვისრულებენ ერთ სიმღერას. ხო და რა სიმღერას შეესრულებენ? ეხლა შეგვისრულებენ სამშობლო ნუგზავს უტურის. ძალიან კარგი. მაშასე, ანსამბლ გუმბათი. ძვირფასო მეგობრებო, დღეს მე ამიდგენ მშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე.